მეორე კერძო თემები. თავი მეორე ქვეთავი, კიევის რუსეთის საერთო და სასულიერო ძალაუფლება. მეორე თავის პირველი ქვეთავის პირველი პარაგრაფი. კიევის რუსეთი, როგორც მოსკოვის რუსეთის სიმბოლო. Აქ ჩემს ინტერესს წარმოადგენს კიევის რუსეთის ტომობრივი შემადგენელი. Ერთი რამ ცხადია, რომ ის არანაირად არ იყო იზოლირებული მაშინდელი კულტურული სამყაროდან. კიევის რუსეთ შეეძლო კულტურული გამოწვევებისათვის ცნობიერად ეპასუხა. ნიადაგი უკვე შემზადებული ჰქონდა. ფლოროვსკი, ანდრეიევ, პილინგტონ, 64 წელი. საკითხი მაინცგება, იყო თუ არა კიევის რუსეთი ევროპული მოვლენა, ან იყო კი თავად ბიზანტიური მემკვიდრეობა, ჯანმრთელი, რომელიც მემკვიდრეობა. ახალგაზრდა და ხალასი ხალხი სიხალასე დაკარგულ და შემოგმედ ძალა დაშეთილ მომაკვდავ სამყაროს ხდილ კულტურაზე უნდა ამოზრდილიყო. ესე იგი, იყო კი თავად ბიზანტიური მემკვიდრეობა ჯანმრთელი? კითხვა. ახალგაზრდა და ხალასი ხალხი სიხალასე დაკარგულ და შემოქმედებით ძალა დაშრეთილ მომაკვდავ სამყაროს ხრწელ კულტურაზე უნდა ამოზრდილიყო. ესე იგი, ბიზანტია იგულისხმება, რომ ბიზანტია, ესე იგი, იყო უკვე ძალა დაკარგულ პოტენტო და ასე შემდეგ. კიეველებს, ეს ციტატა იყო, კიეველებს არ უმემკვიდრიათ კლასიკური სამყარო და ვერც ბერძნული ისწავლეს, რათა თავად ჩაღრმავებოდნენ ათვისებადი კულტურის საფუძვლებზე, სხვათაშორის ქართულებისგან განსხვავებით. თავად იუდაურ და უკვე იუდაურ ბერძნული სახარების საწყის მხოლოდ იდეოლოგიზირებულად მჭლე, ეგრეთ წოდებულ მამათა კომენტირები დღას წვდებოდნენ და მასაც ამბიონებიდან ღვაჭნილად ნაკადაგარს. Და მაინც კიევმა შეძლო მართლმადიდებლობის ინდიგენიზაცია. ინდიგენიზაცია, ესე იგი, შეთვისება თავის ნაციონალურ ტომობრივ თვისებად. ქცევა თვისებად. Ну, გადახაშო. Генос, რა, ინგენოს, ინდიგენიზაცია. თავარი მაინც ისაა, რომ კიევური პერიოდი აღწერილია როგორც ედგვარი ოქროს ხანა. რუსეთის ოქროს ლეგენდა. ამას ისო ფლოროსკი წერს. და კიდევ რა სამი. თუმცა ნეოევრეა ევრაზიანელობის მთავარი წარმომადგენელი ალექსანდრე თუგინი მიიჩნევს, რომ კიევი კი არა არამედ ბიზანტია წარმოადგენს მოდელს. არა კიევი, არამედ ბიზანტია წარმოადგენს მოდელს. ბიზანტიას დუგინი ქადაგებს, როგორც აბსოლუტურ ფასეულობას ღმერთისა და ეკლესიის ფასეულობებთან ერთად. ამას წერს ჰოვორუნი 2018 წელს. ქვემოთ ვაჩვენებ, რომ კიევური ხანის შემდგომი ჟამხთაღწერლები, ლეტოპისები, სულაც არ იყვნენ ბიზანტიის კალკირების მოწადინენი და მისგან თავს განესხვავებდნენ. ეს ზემოთ ავარანციის ჯეობაში უკვე ვნახეთ კიდეც. მიუხედავად ზემოთქმულისა, მაინც შეიძლება ითქვას, რომ კიევის რუსეთი რაღაცნაირად მოიხიბლა ბიზანტიით, მეტიც მოინუსხა მისით, დადამბლავდა მისი შარმით. ეს ციტატა. ეს გარეგანი ფორმებისადმი უკიდურესად რიტუალური წავლისა და ინტელექტუალური უთხოვნის თუ კულტურული აბერაციის მიზეზი გახდა. ასე რომ ბიზანტია ვერ აითვისა კიევისა თუ მოსკოვის რუსეთმა. ისინი დაადგნენ განვითარების საკუთარ უნიკალურ გზას. დვოევერიე, ორწმენიანობა, ანუ რწმენის ვერ გათავისება და მისი მიღება მხოლოდ საკუთარი წარმართობის პარალელურად, თან გაზდევს ორივე რუსეთს, ფლოროვსკი, ანდრეევი, პილმიქტონი. ამდენად ქრისტიანული თუ ბიზანტიული მართლმადიდებლური შინაარსი გარკვეულ წილად შეიძლება ჩაითვალოს გარეგან ფორმა და ვერ გათავისებულად. ბერძნულ-რომაული შიგთავსი მით უმეტეს. ეს კი აჩენს შინაგანში რაღაც სიცარიელს, რომელიც შესაძლებელია შეივსოს სხვა ელემენტით.
ამრიგად ერთი მხრივ არსებულს ორწმენიანობის, ანუ ორი გზის, ორი ინტერპრეტაციის სფერო და მეორე მხრივ ამას ემატება თავად ქრისტიანული პარალელის თუ გზის შინაგანი ნაწილობრივი სიცარიელი. გამორიცხული არა, რომ სწორედ ეს ორმაგობა და სიცარიელე იძლევა მის საშუალებას, რომ მართმენდებლობა ჩანაცვლდეს ან ჩასწორდეს კომუნიზმიდან სხვა რამ იდეით. ქრისტიანობამ ან ბიზანტინიზმმა საბოლოოდ შეიძლება ნებისმიერი სახე მიიღოს. იმიტომ რომ ვერც ქრისტიან თავად ქრისტიანობა ვერ მიიღეს ბოლომდე. ესე იგი რაღაც ნაკლულად მიიღეს. ეგ ერთი მხრივ. და თავად ქრისტიანობაც იყო უკვე უნაყოფო. უნაყოფო კი არა, ესე ვეღარ უდრო მოჭმული და დროს ვეღარ უსრებდა. შერყვნილი. და მეორე მხრივ კიდევ ჰქონდათ ეს ორმაგი გზა რა ეს. ეს აი ეს შამანობა და ეს მეტი მასთან რო ერევა პუტინთან რომ არის არეო. ეს მე და ეს ორივე ერთად ეს ორი იქე და აღრეულობა აქ სიცარიელე და ჩდება რაღაცა ფუკე რა რაღაცით ეს ხონდა შედუღაბდეს. კიევი რუსეთი მოსკოვისათვის ლეგენდა ანუ სიმბოლოა. სიმბოლო კი მუდამ ექვემდებარება ინტერპრეტაციას. რუსეთის ისტორია მეტილად იწყება მოსკოვის აღზევებით. კიევური მემკვიდრეობა მოსკოვიტური კულტურის ტრადიციის ინტეგრალური ნაწილი იყო, თუმცა ისიც ცხადია, რომ ის იყო რეინტერპრეტირებული და გადახედილი. კიევის უშუალო ჩამომავლად კი ალბათ უფრო გალიცინური ან ლიტური სახელმწიფოები უნდა განიხილებოდეს. ეს ისე იქიდან ოღონ კიევი მაინც არ იყო ერთადერთი კულტურულად დაწინაურებული და სამთავრო მონღოლობამდელ რუსეთში. 1230 წელს რუსში მონღოლური შემოჭრის ბოლო საუკუნეში აღმოსავლეთ ევროპის პოლიტიკურ რუკაზე კიევის უძველესმა დედაქალაქმა ცენტრალური ადგილის დაკარგვა დაიწყეს ვიღაც ვაითარი ეგეთი ავტორი. მაგალითად სუზდალის მთავრებმა შეწყვიტეს კიევის ტახტისათვის ბრძოლა და საკუთარი სამთავროს იდეურ ცენტრალ გამყარებას შეუდგნენ. ეს პროცესი მეომარი წმინდანების კულტის გაძლიერებითა და საეკლესიო მხატვრობაში მათი ასახვით წარმოებდა. ისინი ამას კონსტანტინოპოლის ლათინურ პერიოდამდე არსებულ კომნენების დინასტიას დაესესხნენ. როგორც ჩანს, მაშინ მთელ აღმოსავლეთ საქრისტიანოში არაბობასა და თურქობასთან განკვლების კონტექსში წინ წამოიწია მეომარ მოწამეთა დიმიტრი თეოდორეს რატილატი გიორგი ევსტათი ახლებურად გააზრებულმა კულტმა. ისიც კი ირწმუნეს, რომ წმინდანები უშუალოდ მონაწილეობდნენ ბრძოლებში, ჩვენი სამის დასტუდება თავის აღმოჩენებდა ხო წინის ცხოვდაოდ წმინდა გიორგი. მონიკა ვაიტი დაწვრილებით აღწერს, თუ როგორ იქცნენ მოწამეები ქალაქ ფარველებად კონსტანტინოპოლის ხაიდაზე და ასევე მთავართა ინდივიდუალურ ფარველებად და თუ როგორ გამოიხატებოდა ეს საეკლესიო ხელოვნებაში. სწორედ ამ დროს შემოდის ერთი მხრივ ახალი ქალაქებისათვის წმინდანების სახელების დარქმევა და მეორე მხრივ ნათლობისას მთავართა მიერ მეორე სახელად მათი სახელების აღება. მნიშვნელოვანია ის გარემოებაც, რომ რანგის მიხედვით წმინდანთა მხატვრული განლაგება უკავშირდება პოლიტიკურ განაზრებებსა და მთავართა როლის თეოლოგიურ პოლიტიკულ აღქმასაც. მაგალითად, დოლგორუკი ციტატა: დოლგორუკი ვერ შეძლო კიევის ტახტი ფიზიკურად დაეპყრო, თუმცა მან მაინც მოახერხა და საკუთარი დედაქალაქში წმინდანთა სახით მაინც გადმოიტანა მისი პოლიტიკური და სულიერი მნიშვნელობა. ეს ის წმინდანები იყვნენ, რომლებიც საყოველთაოდ იყვნენ აღიარებული როგორც მთავართა მოდგმის პარველები, თუმცა დოლგორუკმა მილიტარული წმინდანებისათვის ბორისისა და გლების ტრადიციული მიკუთვნება მალევე შეწყვიტა. როგორც ჩანს, მისთვის ისინი ძირითადად მთავრულ ძალაუფლებასა და ოჯახობრივ მორჩილებასთან ასოცირდებოდნენ. მიუხედავად იმისა, რომ იგი ხელს უწყობდა ერთი მხრივ სამხედრო წმინდანების, მეორე მხრივ ბორისისა და გლების პოპულარიზებას, მისთვის ეს ორი ჯგუფი, სამხედრო წმინდანები და ბორისი და გლები, განსხვავებულ ფუნქციებს აღნიშნავდა. ნებადმ თმენის სტრასტოცერფცი ნებათ მთვენი წმინდანი ბორისი და კლები ნამდვილად არ იყვნენ დოლგურკების წინაპრები. ისინი ტირანი ძმებისადმი სიკვდილამდე მორჩილების გამო აღიარეს წმინდანებად. თუმცა დოლგურკის აღარ სურდა ყოფილიყო კიევს დამორჩილებული, ის თავად ქმნიდა ახალ თურქმან ცენტრს. საერთოდ კი მთელი ამ ქალაქების პოლიტიკურ ისტორიას თან სდევდა ამ ორი წმინდანის როლის სხვადასხვაგვარად მოაზრება.
ისინი ბიზანტიელ პოლიტიკურ წმინდანებთან მიმართებაში ერგო თეოლოგიურ პოლიტიკურ სიახლედ იქცნენ. ისინი ეწამენ სარწმუნოების გამო არამედ მხოლოდ უსამართლო ტანჯვის მორჩილებით დათმებით. დემეტრე თავდადებულის მსგავსად ოღონდ დემეტრეს ფორმალურად მაინც მიაწერეს სარწმუნოების დავცვა, თუმცა მისი ორწოლიანობა სულაც არ იყო მისი შოვალი რწმენის გამოხატველი. Საბოლოოდ ეს ორი წმიდანი იქცა რუს მთავართა და შემდეგ მეფეთა პირველ სახედ და სიმბოლოდ ამის შესახებ ავირენცევი ფართოდ მსჯელოზე მუთო კონკლეევაში. Სამთავრო სამეფო ძალაუფლება აღარა ტრიუმფის სიმბოლო, როგორც იყო ბიზანტიელი ძალაუფლება, ის გულისხმობს ნებას, დამცირებას. Ох, тяжела ты, шапка мономаха. Თუმცა თავის თავში გამარჯვების უკვე მატარებლის აწდა ჩოქილის, მაგრამ შემდგომში წამოდგომისა და ტრიუმფის აუცილებლობით. სწორედ ვნებათა თმენი ეწოდა ნიკოლოზ მეორის ოჯახს, რომელიც იქცა თანამედროვე რუსეთის სიმბოლოდ, შინაგანი სიბიადის გამოჟღამნებისა და ჩოქვიდან წამოდგომის გარდაულობის სიმბოლოდ. ალექსანდრე დუგინის მიერ სწორედ ამგვარ ქარგი იქცევა თანამედროვე რუსული პოლიტეორიის გობელენზე პუტინის გამოსახულებით და არაბიზანტიური ძალაუფლება. Monika White თავის კვლევაში აჩვენებს კიევის რუსეთის ერთგვარ დემოკრატიულობას, რაც გულისხმობდა არა მოსკოვის ოქროსურდულ მთლიანობას, არამედ გაყოფილთა კავშირს. ეს ის შტრიქია, რომელიც ჯამთაღწერლის ქრონიკებში არა ასახული, ხეთ ამაზე ოდნავ. წინა თავში ვნახეთ, რომ ევრაზიელებისათვის მოსკოვ-რუსეთული განზომილება არა კიევური მიწად შემომავერთება, არამედ მონღოლური მიწებისათვისება. Კიევის რუსეთი ვითარდება ცალკეულ ქალაქ სახელმწიფოებად, რომელთაც აქვთ თავიანთი თვითმყოფადობის შეგნება. მომავალი რუსეთი სიმბოლოდ დაიდევს ერთიან კიევს და არა დეცენტრირებულ დემოკრატიულ რუსს. ოღონ ისიც გასათვალისწინებელია, რომ თუკი რამ დემოკრატიული და არაბიზანტიური იყო კიევში, ის მომდინარეობდა მისივე წინა ქრისტიანული ხანიდან და არა სულ მღაფავი ბიზანტიიდან. მეშვიდე საუკუნის ბიზანტიელი ავტორები გაკვირვების შენიშნავდნენ, რომ სლავები და ანტები არ იმთავრებიან ერთი კაცის მიერ, არამედ უძველესი დროიდან ცხოვრობდნენ დემოკრატიაში, ისინი ერთად განიხილავდნენ რა მათთვის კარგია საზეანო. ავტოკრატულ მართველობას მიჩვეული ბიზანტიელები ამას მიიჩნევდნენ უწესრიგობად და ანარქიად. ეს უწესრიგობა და ანარქიას შეწინააღმდეგება ბიზანტიურ გაქვავებულ იერარქულობას და მონღოლურ ყაენური მართმმართველობას. Просторет ეს ამ უწესრიგობა და ანარქია შეეწინააღმდეგა ბიზანტიური გაქვავებული იერარქიულობა და მონღოლურ ყაენური ერთმმართველობა, რაც საბოლოოდ გახდა კიდეც მოსკოვის რუსეთის მახასიათებელი. ამას დაემატა დასავლეთისაკენ მაყურებელი ერთგვარი დემოკრატიული ცხოვრება ნოვგოროდისა და ფსკოვის აოხრება და შემოერთება, რამაც საბოლოოდ მოაწესრიგა ბრწყალებში რუსული სახელმწიფო. ასე დაედრგუნება, საბოლოოდ განადგურდება სლავური დემოკრატიული ჩანასახიცა და ბიზანტიიდან ნაწილობრივად მაინც დასესხები ბერძნულ რომაულობას.